Ketevande Duplis Gamzir Zertert restaurant și Chubi, potrivit Khilvalebis informației, citui Arișel, paragaba restaurant, și de teritoria Zedait, scoșem de fizicul de apiris pire bași gada izarda. Cavțelebul video, și șansrom fizicul de apiris pire bași, od samde, irimonat, ile obde savara udodarian, dașa webule, bițat gruze, sa strapu sa medicină, dahmare bizram, de nimic gupi im copeboda. Samartel damțoleba, administrație ulice, sit od hipiri da gaves, muhtar zega muzie bači gupurat, chadenil, zala dobis muhlit tait. Liloși odstaurit lis Gogos Mkhlelobaši braldebul Otar Tsindelian Sakhvatis ghonisdzebis sakhit ortvian tsinastari patimroba shepharda rogorc sakmis prokurorma sasamartlos khdomis mimdinareobisas tkva mtkitsebulebebisa da faktebis ertobliobas braldebulis danashauls asabutebs moklus 59 ჭრილობა აქვს მიყენებული და ყოველი მათგანი სიცოცხლის დროინდელია ბრალდებულის სახლის ჩხრეკის დროს ამაღებული დანა და ქურთუკი რომლებიც სისხლითაა გაჟღენთილი დანაშაულს კიდევ ერთხელ ადასტურებს ამაღებულია მკვლელობაში ბრალდებულის მობილური სადაც ყველა მიმოწერა წაშლილია ეს კი ადასტურებს რომ ის მტკიცებულებების განადგურებას ცდილობდა ცინდელიანის ადვოკატი ფსიქიატრიული ექსპერტიზის დანიშნა სითხოს პირველადი მონაცემებით მას მიყენებული აქვს 50-ზე მეტი ჭრილობა, რომელთაგან უმრავლესობა არის შემავალი ხასიათის და სიცოცხლისათვის მძიმე ხარისხის. კონკრეტულად რომელი ჭრილობა გახდა უშუალოდ გარდაცვალების მიზეზი, ეს დადგინდება, როცა ექსპერტიზა გასცემს პასუხს. ამავდროულად მნიშვნელოვანია, რომ მოპოვებული არაერთი ნივთიერი მტკიცებულება, მათ შორის დანაშაულის საგანი, ასევე ის ტანსაცმელი, როგორც ჩარვალი, ასევე ზედატანი, რომელიც ეცვა ბრალდებულს, მოპოვებული იქნება ყველა შესაძლო მტკიცებულება, რომელიც რაიმე ფორმით შემხებლობაშია საქმესთან დაკავშირებით და გამოკვლეული იქნება ყველა ვერსია, რაც კი წარმოიშვება გამოძიების ეტაპზე. Საქართველოს ნახევრად თავისუფალი ქვეყანაა. საერთაშორისო ორგანიზაცია Freedom House საქართველოს შესახებ უახლეს ანგარიშს აქვეყნებს, სადაც ნათქვამია, რომ ქვეყანაში თავისუფლების ინდექსი 100-დან 58 ქულით ფასდება. ავტორიტეტულმა ორგანიზაციამ ანგარიში საქართველოს 2023 წელს განვითარებულ მოვლენებზე დაყრდნობით შეადგინა და პოლიტიკური უფლებების კუთხით 40-დან 22 ქულა მიანიჭა. სამოქალაქო უფლებების კუთხით კი 60-დან 36. ანგარიში ხაზგასმით არის ნახსენები რუსული კანონი, რომელიც ქართულმა ოცნებამ გასულ წელს მიიღო, თუმცა მასობრივი საპროტესტო აქციების შემდეგ გაიწვია. ანგარიში სრული ვერსია ჯერ არ გამოქვეყნებულა. Ქართული ოცნება აგრძელებს ამ კანონის უნივერსიტეტების ნარატივებით მოქმედებას. ბატონი ჩოლო პაპუაშვილი დღეს არის მთავარი პროპაგანდისტი. შეფასება სხვა არაფერი არის, თუ არა იმ შეფასებების განმეორება, რომელიც სრულიად დასავლეთს ჰქონდა ამ კანონის მიმართებაში. Freedom House-ის ეს განცხადება კიდევ ერთი ნათელი და ისტორია იმისა, რომ ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენ არ ცხოვრობთ დემოკრატიულ სახელმწიფოში და სამწუხაროდ ცხოვრობთ რუსული ტიპის ჰიბრიდულ რეჟიმში. ყველა ქართველის ინტერესში ახლა უნდა იყოს ერთი რამ, ეს ხელისუფლება დავასრულოთ. ის, რასაც დღეს Freedom House თუ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები და ინსტიტუტები თავიანთ ანგარიშებში აღნიშნავენ, ის არის სწორედ ის შეფასებები, რაზეც ჩვენ თავიდანვე საზოგადოებრივი უფლებადამცველი ორგანიზაციები საუბრობდით. ქართული ოცნება დაუბრუნდება არაერთგზის და შეეცდება, რომ მიიღოს ასეთი კანონები. უბრალოდ საზოგადოება უნდა იყოს ფხიზლად. ჩვენ კიდევ მოგვიწევს ბრძოლა. Გამოცემა ინსაიდერი წერს, რომ ქალაქ ნიჟნევარტოვსკის მცხოვრები ილკინა მელიკოვი, რომელიც რუსეთიდან საქართველოში გამოიქცა, თბილისიდან გაიტაცეს და რუსეთში ძალის გამოყენებით დაბრუნეს. მელიკოვი, რომელიც ახლა წინასწარი დაკავების იზოლატორშია, ყვება, რომ სამოქალაქო ტანსაცმელში გამოწყობილმა უცნობმა ადამიანებმა თბილისიდან ის 2022 წლის აპრილში გაიტაცეს. მელიკოვი ტერორისტულ საქმიანობაშია ბრალდებული, თუმცა ამბობს, რომ უდანაშაულოა. როგორც ინსაიდერი წერს, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა საქართველო რუს სამართალდამცველებს, აქტივისტებსა და სისხლის მართლის საქმეებზე ბრალდებულებს გადასცემს. გამოცემა იხსენებს ტერორიზმის მუხლით ბრალდებული რაფაელ შეპელევის საქმეს, რომელიც ასევე საქართველოში გაუჩინარდა და საბოლოოდ მეგობრებმა რუსეთის იზოლატორში აღმოაჩინეს. 2022 წლის 29 აპრილს სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმულმა ჩემთვის უცნობმა პირებმა გამიტაცეს. თბილისიდან გადამიყვანეს ვლადიკავკაზში. საზღვარზე გადასვლისას კი მაიძულეს ხელი მომეწერა იმაზე, რომ ამას საკუთარი ნებით ვაკეთებდი. საქართველომ კანონს გადააბიჯა და დაარღვია საერთაშორისო შეთანხმება.
Ocupierea Abhazetis shinagan sakmeda saministros galis ganqopilobis tanamshomeli David Kuekueskeli sakartvelos mokhalakis Temur Kirbayas sastik imqlelobis sakmeze daakaves. Kuekueskeli iaraghis ukanono shezena shenakhvis braldobit aris daakavebuli eho Kavkaza okupirabuli Abhazetis prokuraturaze daqrdnobit tsers rom 2023 tsilis 6 dekembers Kuekueskelma Temur Karbaya daakava da ukanonot gachkhrika. Rodesats Karbaya mas sheuratsqopeli sitqobit mimarta Kuekueskelma mas daartqa mas imave ganqopilobis kidev ori tanamshomeli Zarakhu da Abshilova sheuertnen da Karbayas fizikurad gauszornen orive matgani 10 februars daakaves tsemit shedegat Karbayam sxeulis mdzime dazianebebi miigo da 9 dekembers Soxumis savanqoposhi gardaitsvala. Rusetii dreidan benzinis exports gărzalav, sa gărzalva ecusitua imokmedevz, da ișe eheba qvela qveqanas, romelits rusetis gan maragdeboda. Mat shoris sakartvelotsa. Ekonomistebi ambobeni rom rusetis mier datsesebuli shezghudva sakartveloshi benzins daakhlobit 20 tetramde gaadzvirebs. Ruseti sakartvelostvis naftobisa da naftoproduktebis ert-erti mtavari importioria. Okupanti qveqnisgan sakartvelos 60%-ze mets satsvals qidulobs. Shegaxsenebt rom rusetis premier-ministrma Mikhail Mishustinma pirveli martidan benzinis exportis ექვსითვით აგრძალვის შესახებ დადგენილება დაამტკიცა. Somkhetis parlamentis spikeri ar gamorichvs rom kveqanam evrokavshiris evrobaze ganatskhadi sheitanos. Amis shesakheb Alen Simonianma jurnalistis kitkvis pasukhat ganatskhada. Parlamentis spikeri ambobs rom rusetma ver gaamartsva erovnis molodinebi ar daekhmara dars apirebs daekhmaros kveqanas da rogorc mokavshire qvela valdebuleba moixsna. Amitom somkheti usaptkhobis akhal garantiebs ezebs da rogorc Simoniani ambobs demokratia mati usaptkhobistvis akhla qvelaze khelsaqreli sistema. Arminda Vichkaro, Arminda Isegamu Videstrom, Titkos Salm Hriva, Ditkmeva Navijebi, Tulirom Chuenik Medebebi, Achuenepstrom, Democrat is Bevri Machueneplit, Bevradic Invert, Vidreis Kwaknebi Romlebi Zahla Shedian Evrokavshirshi. Amastavat partnere Biambo Ben Evrokavshiri Danda, Tulirom Chuen Ami Martulebit Undavi Pikrot, Chuen Zavalt Imi Martulebit, Romelic Upromet Usaptkhoebas, Mogvidanstat Res Demokratia, Demokrati Ukvernat Opna, Usaptkhoebis Khvelaze Didi Shemadgenelia, Zalian Bevri Pakti Shemde. Ცხადი გახდა რომ ჩვენი მოკავშირე რუსეთი არ გვეხმარება და ამბობენ რომ არც დაგვეხმარებიან. Ისინი იხსნიან სამოკავშირეო ვალდებულებებს. Europarlamentul a miigo rezoluția romelșit Alexei Navalny sicudulze sisxli samartlisa da politicuri pasuxisgebloba rusetis sakhmtsipos. Upro konkretul adgi Putin sekisreba. Rezoluțiaši opozicioneris gardatsvaleba mohsenieebulia mkvlelobat. Mas mkhari dauchira 506-ma europarlamentarma 9 tsinaavdagi iqo kholo 32-ma tavi sheikava. Dokumentshi natkvamia rom Alexei Navalny sikudili rusetshi mzardi da sistemuri represiebis kidev erti nishania. Parlamenti aseve itkhos misi mkvlelobis damouqidebel da gamjrvale saertashevriso gamozebas. Navalnis panashvi de trei scări marte, am obținut că mas Borisovs s-a săplăzit de acrzalaveni. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვები თუ კეთ 9:00-ზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში.